არი აზრთა სხვადასხვა ბომ როსული შიგნით საკმაოდ ხარი არგუმენტები იყო ეს და მეორე მხარეს, მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა ბოლო შეხვედრების შემდეგ, რომ პრეზიდენტის ვეტოს მხარდამჭერი არგუმენტები მაინდამაინც სიმყარით არ გამოირჩეოდა, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ განვიხილავთ ამ საკითხს და დღეს უკვე საბოლოო გადაწყვეტას მივიღეთ. ზოგადად მეფიქროთ, რომ არგუმენტები, რომ ჩვენ პრეზიდენტის ვეტო გავიზიაროთ, არის შედარებით სუსტი. აქედან გამომდინარე, ჩვენი პოზიცია დაახლოებით გასაგებია. აქ არის რეკლამების საკითხზეც შესყიდვებთან რაც შეეხება, მგონია რომ ეს შეიძლება ყველაზე გავრცელდეს შემოქმედებით ორგანიზაციაზე, სტარტაპებთან დაკავშირებითაც არის. თუმცა მე მქონდა განსხვავებული პოზიცია და მაშინ ამასაც დავაფიქსირებ, დავიტყვი, რომ მე ვფიქრობდი, რომ გარკვეული ხნით მიგვეცა საზოგადოებრივი აუცილებლობისთვის ეს შეღავათები, რადგან ისინი ამბობდნენ, რომ აი ამის შემდეგ სხვა სიმაღლეზე ავიდოდა საზოგადოებრივი მაუწყებელი და ვფიქრობდი, რომ რაღაც გარკვეული ერთი წლით ჩვენ შეგვეძლო კანონის შეგვეტანა აი ასეთი ცვლილება. ამას არ დაუჭირეს მხარი, ამიტომ მეც ბუნებრივია ვარ ჩემ პოზიციაზე. ღმერთმა დამიფაროს ისეთ გუნდში ყოფნა, სადაც ყველა ერთმანეთზე მღერის. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, სადაც განსხვავებული მოსაზრებები არსებობს ერთი კონკრეტულ საკითხს მიმართ. პრეზიდენტის ვეტოს მაშინ რომ ყოფილიყო ასახული სწორედ ის შენიშვნები, რაც მე მქონდა, შეიძლება საერთოდ პრობლემა არ იყო მისი თავდაჭერა, მაგრამ რადგან ის თანხმოდრაში არ იყო ჩემ პოზიციასთან, მე მხოლოდ ამიზეზით არ გამიზიარე ვეტო. ეს არის სტარტაპების თემა, მეორე დამატებითი რეკლამის მიცემის უფლება. ეს ორი თემაა, რომელსაც მაშინაც არ ვეთახოვე და არც ახლა არ ვეთახოვე. პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს რაც შეეხება, ერთ პუნქტში დაემთხვა მისი მოსაზრება, მეორე პუნქტში არის განსხვავებული და მე ჩემი პოზიცია მაქვს იმ ორ პუნქტთან დაკავშირებით. იმ ორ პუნქტს არ ვეთახმები და შესაბამისად თავის დროზე არც ხმა არ მივეც.